Zaten uç burada bizler. Марцхныйдан, марцхныйдан.
Και როგორც ამ სტადიას, კეცოდინებაში. Ჰა? არ ივარგებს, ხო? გაფერიეს ახეთ. გაყინულია? არა, რა გაყინული, ბიჭო, ხურისხრით ვეყო სამფერი, ამაზე მოკი თუ არ ვარგა. ა, ანუ იგიცი უკვე? პროფესიონალია და ჰა, რა ძგინა ის უთხარ. Закевита. Нахе, нахе. Саконелия. Ორი ზაკი. სხვათაშორის იმის მოტორი შეიძლება უფრო ჩაჯდე. თუ არ დაამოღამე. არა, ოღონდ მაგას ვიძახე, კარგად რა ტრიალებს.
1100 Roget qui çapare. Არ არის პრობლემა. Давай.